რესტორანი ტაბლა, რომელიც ქართულ სარესტორნო ბაზარზე 2013 წლიდან არის, სტუმრებს ახალ მისამართზე უმასპინძლებს. ეს არის ბერბუკის პირველი ნომერი. წავიდეთ და ერთად ვნახოთ, როგორი გარემო და როგორი კერძები ელოდებათ აქ მოსულ სტუმრებს. პირველ რიგში, რაც უნდა აღინიშნოს, გარემო, რომელიც არის ნამდვილად სასიამოვნო და ჰარმონიული. აქ ნამდვილად ეტყობა, რომ ნამუშევარია დეტალებზე, ეს დეტალები კი ნამდვილად აცოცხლებს ძველი თბილისის ისტორიას. ასევე ჟღერს კარგი ქართული მუსიკის ანგები. რესტორანი ტაბლას დარბაზის თითოეული კუთხე გაფორმებულია ქართული ტრადიციული ელემენტებით, რაც გარემოს უფრო უნიკალურს და სასიამოვნოს ხდის. დამერწმუნეთ, ასეთ გარემოში მეგობრებთან ერთად ვახშამს ნამდვილად არაფერი ჯობია. კარგი ქართული გარემო, კარგი ქართული კერძები და რაც მთავარია, მომსახურეობა უმაღლეს დონეზე. რესტორან ტაბლას გააჩნია რამდენიმე იზოლირებული სივრცე, სადაც თქვენ შეგიძლიათ მოაწყოთ საქმიანი ვახშამი. ასევე იდეალური გარემოა უცხოელი სტუმრების მასპინძლობისთვის, რადგანაც თქვენ მათთან ერთად შეგიძლიათ დააგემოვნოთ კარგი ქართული კერძები და გააცნოთ ისინი საქართველოს ისტორიას. კარგ ქართულ გარემოს და კარგ ქართულ კერძებს, რაღა თქმა უნდა, უხდება ტაბლას ქვევრის ღვინო. ტაბლას ქვევრის ღვინოსთან ერთად თქვენ აქ შეხვდებით ბევრ ქართულ ბრენდებს და მათ შორის ექსკლუზიურად ტაბლას სტუმრებისთვის დამზადებული მოცვის არაყიც კი შეგიძლიათ დააგემოვნოთ. ასე რომ უნდა ეწვიოთ ტაბლას ახალ მისამართზე ბერბოკის პირველ ნომერში.